საღამოში დობისა, გმადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მთელი დღის განმავლობაში სოდისა და კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები საქართველოს მთელ ტერიტორიაზე კომპანია ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ოფისების ბლოკირებას ახორციელებენ. Პირველი ერიში სამართალდამცველებმა ელიტა ბურჯის თბილისის წარმომადგენლობაზე მიიტანეს, რასაც მოყვა ოფისები ქობულეთში, ურეკში, სამტრედიაში, თელავში, ყვარელში. Procuratorul განცხადებით აღნიშნული ქმედება მიზნად ისახავს შესაძლო დანაშაულის თავიდან აცილებას. Ასევე წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან და ყურადღება მიაქციეს პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. Შესაბამისად პროკურატურამ Global Contact Consulting-ის ფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დროებით დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო. Რამდენად შესაბამისობაშია პროკურატურის დღევანდელი გადაწყვეტილება კანონის მოთხოვნასთან მატრიცაში იურისტი სანდრო ბარამიძე და Global TV-ის განვითარების მენეჯერი ზურაბ ბაზლიძე, თუმცა მანამდე ჩართვა ელიტა ბურჯის ოფისიდან. ბოლო ინფორმაციით მოვლენთა ეპიცენტრიდან მეცხრე არხის კორესპონდენტი მალხაზ ჩაჩუა. მალხაზ, საღამომშვიდობისა, რა მდგომარეობაა ამ წუთებში ელიტა ბურჯის ოფისთან? Საღამომშვიდობისა გოგი, ამ წუთებში ელიტა ბურჯის ოფისთან სიმშვიდეა, განსხვავებით იმ საათებისგან, როცა აქ ადამიანები ცდილობენ შიგნით შეღწევას. Მე საუბარი მაქვს თანამშრომლებზე, რომლებიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეზღუდულები იყვნენ გადაადგილებაში და მათ უფლება არ ეძლეოდათ შესულიყვნენ საკუთარ სამუშაო ადგილებში. რაც შეეხება პოლიციელებს, ისინი ამ დრომდე იცავენ შესასვლელებს. აქ არამარტო საუბარია თავარ შესასვლელზე, არამედ იმ პერიმეტრზე, რომელსაც მოიცავს ელიტა ბურჯის მთელი ტერიტორია. რაც შეეხება ადვოკატებს, გოგი, ალბათ უკვე ჩვენი გამოშვებიდან იცი, რომ ორმა მათგანმა, საიას იურისტებმა, გაგი მოსიაშვილმა და კახა კოჟორიძემ, დატოვეს ტერიტორია. მათ უფლებას არ აძლევდნენ მოსვლიდან დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში შესულიყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ჰქონდათ სპეციალური ორდერები მომზადებული, რაც მათ უფლებას ანიჭებდათ, რომ გამხდარიყვნენ, როგორც გამხდარიყვნენ ელიტა ბურჯისა და გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ოფიციალური ადვოკატები. ამ დრომდე შენობაში და სამართალდამცველებთან ჩება კიდევ ერთი ადვოკატი, რომელიც უშუალოდ ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ადვოკატია, ვახტანგ გაგმიძემ წერო ჩვენგან შეიტყო იმის შესახებ, რომ გარკვეული გაუგებრობა იყო იმ განჩინებასთან დაკავშირებით, რომელიც მიიღო გლობალ კონსალტინგმა სასამართლოს მხრიდან. საუბარია განჩინებაზე. მას ერთ-ერთ ასლს არ ჰქონდა არც მოსამართლის ხელმოწერა, არ ფაქსიმილე და არც ბეჭედი, თუმცა როგორც შემდგომ ადვოკატებმა, რომლებიც გამოვიდნენ შენობიდან, გვითხრეს, ეს იყო ელექტრონული გადამის მართების დოკუმენტი და შესაბამისად ასლზე არ იყო ნაჩვენები მოსამართლის ხელმოწერა. რაც შეეხება თავად მოვლენის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ინტერესს, მე შემიძლია გითხრათ, რომ მთელი დღის განმავლობაში ალბათ არ დარჩენილა არც ერთი ქართული მედია საშუალება, რომელიც ჟურნალისტიც არ იმყოფებოდა აქ. იყვნენ საერთაშორისო სააგენტოების, მათ შორის როიტერსის წარმომადგენლები, ასევე სხვა უცხოელი ჟურნალისტებიც. აქ, როგორც გითხარით, სიმშვიდეა და მთავარი, ახლა რასაც ჩვენ ველოდებით, ეს არის ვახტანგ გაგნიძის ერთ-ერთი ადვოკატის გამოსვლა, რომელიც ამ წუთებამდე იმყოფება ელიტა ბურჯის შენობაში. ჩვენ ასევე გავიგეთ ინფორმაცია იურისტებისგან, რომ სამართალდამცველები კიდევ არაერთ საათს მოანდომებენ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის კუთვნილი ანტენებისა და სხვა სატელესამაუწყებლო აპარატურის გასაყადაღებლად. თუმცა ზუსტი დრო, ვთქვათ, როდის მორჩება ეს პროცესი და როდის დატოვებენ სამართალდამცველები ტერიტორიას, უცნობი არის. დიდი მადლობა. მალხაზ ჩკადუა გვერდებოდა ელიტა ბურჯის ოფისიდან. იმედია, რომ თუ კი რაიმე მნიშვნელოვანი განვითარება მალხაზი მზად იქნება კიდევ ერთხელ ჩაგვრთოს პირდაპირ ეთერში, ჩვენ კი სტუდიაში ბრუნდებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მატრიცის სტუმრები არიან იურისტი სანდრო ბარამიძე და გლობალ ტივის განვითარების მენეჯერი ზურაბ ბაზლიძე. საღამომშვიდობის და ბატონებო, თუ მშვიდობის შეიძლება ეწოდოს ამ საღამოს. ბატონო ზურაბ, თქვენგან დავიწყებ. საბოლოო ჯამში ბოლო ინფორმაცია რა გვაქვს, რა არის დაყადაღებული, რა რაოდენობით? Ну, სატელიტური თეფშები ფაქტურად, მე როგორც ვიცი, ყველა ოფისში მოხდა, თრულდება და სრულდება აღრიცხვა, ინვენტარიზაცია, რომელიც, თუმცა ჩვენ უსმინეთ საინფორმაციო გამოშვებას და ეხლა ლანჩხუთში, ხო, ეხლა ხანს მოსულა. ეხლა ხანს ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ლანჩხუთში ერთ-ერთ კერძო ბინაში, სადაც ჩვენ მქონდა ნაკრებები და იყო განთავსებული ოფისი, იქ შევიდნენ. Ну, инвентаризациясთან დაკავშირებით მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ მეტნაკლებად ზერელეთ მიმდინარეობს და ამის შედეგად ხდება ჩვენი აპარატურის ქუჩაში დაყრა, ფაქტიურად მოუვლელად, ესე რომ ვთქვათ. დაყადაღება გულისხმობს თუ არა საერთოდ ამ ნიფტების, რაც არ უნდა იყოს ეს ნივთი, რომელიც დაყადაღებას ხდება, მის გატანას ტერიტორიიდან, ქუჩაში დაყრა რას ნიშნავს? არ გულისხმობს. გატანა ხდებოდა იმიტომ, რომ ვთქვათ, გადაადგილებას ახდენდნენ, ვთქვათ, დასათვლელად, ასე რომ ვთქვათ, გამოტანა, გარეთ გამოტანა, რომ უფრო ადვილი მოსახერხებელი იყო მისი დათვლა, ასე რომ ვთქვათ. და არ არის საკმარისი რაღაც დოკუმენტაცია ხო არსებობს ოფისში, რამდენი რა რაოდენობის
tehnica are განთავსებული და წაკითხვა უბრალოდ და მიიღება გადაწყვეტა. აუცილებელია ესე ხელით გადაითვალო ეს გამო. Ну, ალბათ შესაძლებელია მართალია, მაგრამ მაინც ალბათ აინტერესებდა რეალურად რა მდგომარეობა და რა სიტუაცია არის, ალბათ. Ну, უმეტეს შემთხვევაში, როგორც მე ინფორმირებული ვარ, ფაქტიურად დასრულდა თელავში დაიბლოკა, როგორც ვიცი, ციცინაც თელავში ვიცი, რომ დაიბლოკა, მაგრამ ამბობენ რომ ესე გითხოთ ისინი ახტენან იმის ციტირებას, რომ რეალურად იყო დათული ზერელეთ, რეალურად იყო ფაქტიურად არეული ყველაფერი გარეთ გამოტანილი და ესე ქვია უპატრონო დაღრილი ესე რომ თქვა და ფაქტიურად საწყობის გამგები გონებია რომ თქვა ისინი იყო პასუხს აღარაგებენ ქონების დაზიანება არის დაზიანება. Ну, ფაქტიურად თვალეთ არ ჩანს დაზიანებული თუ არ არის, მაგრამ რეალურად თქვა არეულია ესე რომ თქვა რა. ბატონ სადურ, ამინდა კითხოთ, როგორც მე მივხვდი დღევანდელი შემოსვლა სამართალდამცველების აღმოჩნდა მოულოდნელი. Წესით უნდა იყოს თუ არა რაღაც გაფრთხილება, უნდა მოვიდეს თუ არა რაღაც დოკუმენტი. Თუ ესე შეიძლება. Არა, გაფრთხილება არ არის აუცილებელი, ეს არის სისხლის სამართლებრივი ზომა. მაგრამ რამდენად პროცედურის დაცვით არის ეგ სხვა თემაა. აი, ხო, ლაპარაკი ადმინისტრაციულზე, ეხლა სისხლის სამართლებრივი. ეხლა ეს არის სისხლის სამართლებრივი პროცედურა. ამგვარი პროცედურები, რომელიც არის დაკავშირებული ქონების ქონებაზე ყადაღის დადებასთან, ცხრეკასთან, ამოღებასთან და მსგავსთან, ეს არის კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა და რადგან კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა, ესენი ძალიან მკაცრი სასამართლო კონტროლის ქვეშ უნდა იყოს წესით. ყველა ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოში ასე უნდა იყოს. Რა არის, მოდი, ოფიციალური საფუძველი დღევანდელი ქმედებების? რა გახდა ამის საფუძველი? ოფიციალური საფუძველი არის ის, რომ ვიღაც პირები თურმე ჩადიან, ასე ვთქვათ, დანაშაულს, ამორჩეულის მოსყიდვას და ამორჩეულის მოსყიდვა ხდება აი ამგვარი აპარატურით, სატელიტური თევშებით და ასე შემდეგ და რომ აღიკვეთოს ასეთი დანაშაულებრივი ქმედება, ამისათვის უნდა იქნეს დაყადაღებული ეს ქონება. მე მაინტერესებს ესეთი რამ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ სასამართლომ დღეს მიიღო განჩინება, უნდა წავიკითხო ზეპირი განხილვის გარეშე. ანუ თქვენს მხარეს საშუალებას არ ქონა თავისი არ გვიყვება. Რას ნიშნავს ზეპირი განხილვის გარეშე? მაგას ნიშნავს, რომ მაგრამ ესეც არ არის იმდენად პრობლემური, რამდენადაც პრობლემური აქ სხვა საკითხი. როდესაც კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა ხდება, კიდევ ერთხელ კაცრი სასამართლო კონტროლი უნდა დაწესდეს. ამისათვის სასამართლომ უნდა განიხილოს ძალიან სკრუპულოზურად პროკურორის შუამდგომლობა, უნდა შეამოწმოთ რამდენად დასაბუთებულია შუამდგომლობა, თქვათ, ყადაღის დადებაზე, რამდენად არსებობს მტკიცებულებები. ეს ამ ყველაფერს მეორე მხარე არ უნდა ესწრებოდეს, ისე შეუძლია განიხილოს სასამართლომ. მოქმედი კანონმდებლობით მეორე მხარე არ ესწრება ამას. აქედან გამომდინარე, ეს საპროცესო მისი უფლებები, რასაკვირველია, მისი თანასწორობა მეორე მხარესთან არის თავისთავად დარღვეული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასამართლო თუ იქნება თავის სიმაღლეზე, თუ ის მართლაც შეამოწმებს, რომ პროკურორის, ასე ვთქვათ, შუამდგომლობა დასაბუთებულია, რომ მტკიცებულებები ამისი, რასაც პროკურატურა მიუთითებს თავის შუამდგომლობაში, ნამდვილად არსებობს, მაშინ კიდე შეიძლება კაცი ენდოს ამისანა სასამართლო გადაწყვეტილებას. მაგრამ მოდი შევხედოთ ამ სასამართლო გადაწყვეტილებას. მართალია რომ სასამართლო გადაწყვეტილება დღეს თელი დღე ამბობთ ამას, მაგრამ ცოტა იმათ მეჩვენება აბსურდულად. სასამართლოს გადაწყვეტილებას არ აქვს არანაირი ხელმოწერა, არანაირი ბეჭედი, არანაირი საბუთი, რომ ეს არის ოფიციალური დოკუმენტი. მოსამართლის, ასე ვთქვათ, გვარის გასტრევ ხელმოწერა არ არის. Ат ნამდვილი натуралური, არც ეგრეთ წოდებული ელექტრონული. ბეჭედი, ფაქსიმილე არ არის, ბეჭედი არ არის. ფურცლის, მეორე ფურცლის ბოლოში ძალიან მკრთალად რაღაცა ხელმოწერა, მაგრამ არავინ იცის, ეს მოსამართლის ფაქსიმილეა, არ არის მოსამართლის ფაქსიმილე და ასე შემდეგ. საერთოდ ამ ტიპის განჩინებებზე ფაქსიმილეც არ უნდა იყოს, ნამდვილი ნატურალური ხელმოწერა უნდა იყოს ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში და იცით რატომ. თუმცა მე მოვისმინე, სანამ გადავალთ ამაზე, მე მოვისმინე უბრალოდ წავიკითხე სასამართლოს ახსნა განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ არის მოსამართლის ხელმოწერა და იქ ნათქვამია, რომ საქართველოს რომელიღაც კანონში მიღებული შესაძლოა ელექტრონული ფოსტით გაიცვალოს ასეთი ტიპის საბუთები და შესაბამისად ელექტრონული ხელმოწერა ფიქსირდება სხვა კომპიუტერში. აქ სულ სხვა რამეზეა ლაპარაკი. შესაძლოა ეს განჩინება ისე იქნება გამოცემული, რომ მოსამართლეს ის არაზრეს არ უნახავს და ეს ყველაფერი სასამართლოს კლერკის, მოსამართლის თანაშემწის
და ასე შემდეგ მის მიერ გამოცემული. Rato picrot, ce e zleba, este bun. Ceret este imdenat șablonuri textia, este imdenat argan schodeba, scho analogiuri, gancine bebisagan, rom pacte, iar rom o să martle, am asuka didihania, scho alam șeveguet. Advocate, am făcut un am gândit neva și ara respinti tebule, ara neri concretul detalii, dar am ara neri au ise bure, am concretul sacmis sacmis standard ca ușire vite ara tebule, ara uitari gare moe, ba specificuri. Romul ma capi crebina, musa martles, o asati gândit neva, o gamo sa cene, a carare mit tebule, helmut, a carare esari șabloni romul, musa martles, ce da lua sa arto, dar suna caz, ai aseti, sa sa martlu controle, am cu anași. Esari, o laze didi ubedu. Mitumet esro, akararis, aset quat, akshua problema tsares, adaris dadeva, koneva, sheleva, arsevodes, sheleva, holotim shemtkhovashi, tu sakmeze arsevos braudebule. Imitoro, shesabamis mukhshi, sisli samartlis saprotseso kodeksis, pirdapirari mititebuli, adaga daedeba, esegi braudebulis konebas, an mastan dakavshirebuli, an piris konebas, an mazda finansurat pasukhisgebeli piris konebas. Braudebeli, braudebuli, ak saertut ara. Am shetkhovashi visedeba aba adaga. Magaci, asta cum e, rașua și... Ragața formulirea bahovne e cero, subral. Ertiaru, braga, kada ga edeba, kogi ahal ca si sconeba, sta meoria, kada ga edeba ras. Kada ga edeba ras, obiect stugul este cont, este area, este ce bi da receivere bi area. Magram, visi este ce bi da receivere bi. Global TV, kibatono, rag au șirșia, Global TV, ai im ragaț de romoli gaț danașaulis pactze dați ca bulgamu zeebastan. Ei sare imititebul, arar imititebul. Imitoro, vigaț pirebi rociadiam, vinarian espirebi. Rak au șirijak, global tivis, am vigaț mitiur pireptan. Ei scolaperi, am gancineba și arar. Ei sunt ai o storet, am tipis gancineba, biromle, bizhudas, constituții ruplevas, maciori, sakutra, bizhuplevas, storet. S-a samartos controlul, imas gulis control, e scola pe riunda, e osmit cebule, araperim zgalsi, arauitarim tkicebuleba, arauitarim dasabutebule, araude. Ezare șabloni, texte are șabloni, helmut erare șabloni, scola pe riare șabloni, e scola pe riare picția, e scola pe riare farsi. Batonul a trecut, mine, kithod, oficialul a trecut, sau bari mi-i disimazerom, Global TV, a ne-i dat avis satelitor antenep, stepships, i se rom, este cu tamgebiani business gegma. Iqo amaze uko ertkhel saubari ganihilet moilaparaket itko sasamartloson ekha tavidan zavido es talqa ra kibatono mogaxsenat ubrod batungo tu sheileba ek imosakitan dakavshirebit khelmozresan dakavshirebit is kanonis amonatserema kamonaridima khelshi da sadat serialo sasamartlos ganchinebashi aghneshulo na iqoze mitis chamonatvali ro tarighi mosamartlis guare da qolaper da boros mtavrdeba mosamartlis khelmozera matshoris elektronulits Sigur, Helmozera una iqos autsilebat. Electronic Helmozera chota sva ramis gulisxmozda is khagaldze sheiloba ar gamoisakhos es dokumentebis registratsiatsan dakavshirebuli. Ara, Maximilian Mosamartlis Helmozera tseria ro una iqos. Dokumentshi kanonshi tseria ro una iqos autsilebat. Ekha rat sheekheba proces. Ki botono getakhvebit. Razia, da, ești pe lapte. Rato mire, ești pe la hali gancineba. Iho sau bari adre, rato mire, ești pe la hali gancineba. Zepiri, canhilui, scarișer, uzmit cum loc. Trebuie să tulită, eclos tulită, cum cei proiecte romani, cei din Liga, dar unde cei mai tineri, tepșe bise montaj, ego absolut comercial, da, munge bine. Tchutmet, iunis, cei mai vigat, controlul spalatis, cerile, s-a dat, agnișul organizației, cu cei rom, cu at, amadam, canon nebit, amadam, bokme de bebit, da, igistilos, heliar și ușalos, media organizației, bizgarmi tare, bazda, bolos, am toreb și emdegi prazit. Omartos, cultrum, sahmenul, armatot, sabazul, pasebiz, catualistii nebit, tkveni business, interes, ce se bami. Nu, practic, la noi ce am octavaze, se scot, ahali business gegma. Nu, titkos da, se gbit rezum, corectire bagavu, că tot ce e business gegma, asta e osul gimbo, oamenii comerțul pasebiz. Nu, eu vreau să spun ce e tulit. Armatul ce este, armatul experte bi, se atașează respectiv la ce este. Amis garda, ce e? Rodesa, sunt Jelob din Dagan Mihil, din Tamsaki Treps, Gavi Tualistinet, ASV, Sasamaros Expertizis, ASV, Daskuna, Rumen Mats, ASV și Istau la Training Business Gigma, da, Galaketa Garku, Limititeva, recomandație, mi-mi uite tot timpul să chidem tulititul comerțiului, o, și mi-a spus un problem, i-aș spune, da, sana mi-mi din rău, da, cu Training Business Gigma, Istau la Sarta și Urza, audite, mi-mi ierta, mi-mi daskuna, da, ceva, ce am dat cu tetrom, orge modit. Ai am recomandație, am gata cu atele, da, scuneps. Mă va ține, ce e în business, mi se recomandă corectire, ba, zustat, a cât am gamon din are, sam haraul, sahelul, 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 s
formule bidan, შევასრულეთ ბიზნესგემ კორექციას მოახდინეთ და დავიწყეთ ამ აქედან გამომდინარე ახალი ხელშეკრულებით საქმიანობა. რომელიც შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რასაც იყო გამახვილებული ყურადღება. Ну, მთავრესი რაც იყო აქ, რომ შემცირდა განვადების თარიღი 10 წლიდან ჩამოვიდა 6 წლამდე. Da, gaizarda, tușii gata să xadis, grebule ba, motxonili iu gata axlo bit, xutlar amde da, țuien gava gata des, xutlar do ormozati tetri tușii gata să xadis. Țuien voi gunar, cola peri gavi toalesti nete, șase bami subași, ciao toaletrom, iz recomandatie bira, star modgeni liu gata, sasa barlo ikne batu, controlez pasmier, u gata dacă mă copile bule da, amisem de gava gazele sac mi. Modi este tot, miu xeda odi misarom, global TV, dacă mă copile iz motxon bira, sma stau cana, ertis pe controlez balata, mi urescul sasa martom, mesanescul samhara ulis. Sahelul bizeronul este biurom, tocmai este cu ea am organizația. Mai întâi dresul se mohta, mai se tira. Amice, miuheda, cola cola lui Amice, mai întâi mohta, facturat, cenii, sahmenobi, ce cere, bada este realul tare, media sahmenobi, scherșeșila, mai este totul realul, cenii, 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 Elita Burgi, am documentii, rogorit arunda igos, ar figurile, sau tot figurile. Ar figurile, smagram, sakmei sarisrom, Global TV, Elita Burgi-Zgan, Kiraops, Sasatskovo Parts, Sadac, Odasatskovo Bulis, Oratas. Deci, smagram, sau bari, e mazerom, muhta bloc, e bam tlijana de Elita Burgi-Z office, stanem și omul zarușeb neșignit. Vreau să vă lez, da, ușebele, absolut, uraz. Gamek urde bude, odrus fan arat copilico. Imitorul, ak oper, este načkareva, dezorganizebuat. I se abdaubdat ketteva, saertot, olaperi. Gamek urde bude, rohak, Elita Burgi-Z. Tânăm și omul abis antiton stat almos interese vii arșeva xulego. A cel de ba informația rom iqo fizicuri şehlaşe muhla zetola şegiz liat da adastorotes. Simartle git xat aruetsi. Tumsa arces gama kurde buda. Me nache masalepşida informația este masalepşida rom iqo agneşe omul sagit xebi gansa kutre bitese cu Elita Burgi-Z teritoria ze ik tânăm şi omul tân. Arăt cu un tânăm şi omul tân. Elita Burgi-Z tânăm şi omul tân mouidat rogosuici şehlaşe muhla. Ასევე ჟურნალისტებთან იყო კონფლიქტური სიტუაცია, როგორც ვიცით თქვენი ჟურნალისტების მოხდენ ასეთ გაგრძელებაში და იყო საკმაოდ დიდი ტემპერატურა იქ და საკმაოდ რთული სიტუაცია. ჩვენ გვაქვს კადრები, რომლებიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფებმა დღეს ბლოკირებულ ტერიტორიაზე გადაიღეს, გიორგი მანჯავიძე, იმედა დარსალია, ირაკლი გვასალია და გიორგი ტეტონაშვილი. არ ვიტყვი როგორ, მაგრამ მოხსნენ ამ ტერიტორიაზე. ასე ვთქვათ, პოლიციის გვერდის ავლით, მოდი ასე ვიტყვი. Jurnalistii mi-au dat smulă și au condat toara poliției, oficialul, managementul serviciului teritoriului de copil supleva, polițiile au gagizit în bagamul, iar sunt și ei s-a din. Heli și ei s-a dat mușa obași, polițiile au bagamarte, sunt în dinere, au sagamut zibă procesi, tam și am cadre și rebda și ne-am găsit acum să am mișto spre Sam Sahul. Smeți că acum chit, au spus și zlu gadego, șeful tului satelitului, te-ai șevit de resivere, bine, nu-l biți. Logul ce am picat, polițiile au zis, nici casa ta, nu-l am zis, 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 Heli, gauș, nu găci dau. Ar găci dau, rane, ar găci, mă mușa, da, mă odihar, da, hel smișni. Ratoguișer, mitharit. Hel ratoguișer, mitharit. Pasuhi, gauși, hel ratoguișer. Pasuhi, gauși, hel ratoguișer. Sai de aici, gata, mă duc.
Heli gamuş. Heli gamuş. Rastaket. Hadi o gaya masra. Koyun ise heli mi var? Risa futbolcu yakal. Heli gamuş kamerası. Olak sözün kolu kutumsuz. Nu a trei ale, tu mi-ai citat o vieță, da, da, că ne da. Canonizat cu eva parake, da, da. Care vine, atunci urmă cu tine. Să ai de normal, da, că ne știi. Poliție, da, că și mă val. Sărtășe, eu sunt cam ciudat, bă, sacar tot, ați hadeb, special organ hadeb, bă, așa, nu-ți gaga, te voi lira, imunizezi, bă, bicea satare, bă, romli, bicea satare, bă, dat, șevi, din drezalo, nu-i suli, perimet, izbrokeri, bă, are, o să-ți ure, tahma, bit, când am să zrem. Rasa, bă, bă, concretul, bă, tu nu-i copilul, bă, cu sire buli, se ghi, da, dacă ai buli un copilul, cu nen, samartal, da, să avem holot, im, sacmianovit, rat, am egreț, o de bul, gancine, bă, și eu, თქვა ნებადართული, კარგი, ხა ამ განჩინების კანონირებაზე უკვე ვისაუბრეთ ჩალებში, მაგრამ რო ჩავთავოთ, რომ ეს კანონიერია, უნდა შემოიფარგლო მხოლოდ იმითი, რაც აქ წერია და არ უნდა გადახვიდე ცხადია, ან ზღვის ტერიტორიაზე, ან თქვა იმავე პირის ტერიტორიაზე, ისეთ საქმიანობასთან მიმართებით, რომელიც კრიმინალური პოლიციის გამოჩენა, რამდენად საჭიროა კრიმინალური პოლიციის ჩართვა ასეთი ტიპის ღონისძიებებში, არის ესეთი პრაქტიკა და შუაში კრიმინალური პოლიცია ყოლაფერ Ეს კონკრეტულმა, ვინც ამგვარი განჩინებების აღსრულებისთვის არის ესე იგი გათვალისწინებული კანონით, იმ სტრუქტურებმა უნდა ჩაატარონ. Ანუ კრიმინალური პოლიცია ამასთან კავშირში არ არის. Ну, ცხადია, იმიტომ რომ კრიმინალური პოლიცია ეს არის პოლიცია, რომელიც ცხადია ჩემთვის არ არის. ხო, არა, რომელიც დანაშაულს ებძვის, როგორც ასეთი ლაპარაკია, აი თქვათ, ისეთი ტიპის ძალადობრივ დანაშაულებზე, როგორც არის თქვათ, კვლევობა, სხეულის განზრახ დაზიანება და ასე შემდეგ. ბატონ ზურა, რა მოხდება ახლა? რამდენად არის შესაძლებელი უკვე ატყდა მითქმა მოთქვა კიდე ერთხელ, რომ დიდი შანსია, რომ დაიწყონ უკვე დამონტაჟებული ანტენების მოხსნა, თქვათ, სახლებიდან უკვე მაესტრომ გააკეთა თორუსტების სიუჟეტი, სადაც ნაჩვენებია, როგორ ხდება ეს პროცესი, როგორ მიმდინარეობს ირანში, როგორ ცურება ხალხი კედლებზე და უხსნის ანტენებს. ელოდებით რამე ეს განვითარებას. Мне гоне ეს ძრამი ირანში წარმოხდა, მართალია, რაც ახლადღესაც ჩვენ გარში მოხდება. Მე პირველ რიგში მინდა ამ კადრების შემდეგაც გამახვილო ყურადღება და მადლობა გადავხადო ყველა მედია ორგანიზაციას, რომლებიც გვერდზე დაგვიდნენ, რომლებმაც გულთან მიიტანეს ეს ჩვენი პრობლემები. Სამწუხაროდ და აღნიშნულ ასეთ სახის მადლობას მე ვერ გადავხდი ჩემ კოლეგას საკაბელო ტელევიზიას, რომლებიც მთელი თვეების განმავლობაში გარდა იმისა თქვა სიტუაციაზე, რომ თქვა რეალურად ბლოკირებას უკეთებენ მეცხრე ხის ჩართვას ქსელში, ასევე ხმას არ იღებენ საერთოდ მისი პარტნიორი ორგანიზაციის გარშემო ადახელ საკითხებთან დაკავშირებით. Მე მინდა მათ მიმართო, რომ გამოიჩინონ მეტი აქტიურობა, გამოიჩინონ აქტიურობა უფრო მეტად მასკერთან დაკავშირებით, მან დააფიქსირო მათი მოსაზრება. Მე ვიცი, რომ მათთან დაკავშირებით მიმდინარეობს მუშაობა, აქამდე თუ მუშაობდნენ მათთან რაღაც გარკვეული თქვათ ორგანოები და თქვათ ადგილობრივი ორგანოები, ახლა ვიცი, რომ დაიწყეს თქვათ სხვა ორგანიზაციებმაც მუშაობა, მაგრამ მე რომ მათ უნდა გამოიჩინონ პრინციპულობა და მათი ხსნას და საერთოდ დღევანდელი სიტუაციიდან გამოსავალი არის მხოლოდ და მხოლოდ მასკერ და მასტოფერი. Ეს ამაზე უნდა იყოს მაქსიმალურად გამახვილებული ყურადღება. Ეხლა რაც შეეხება მასკერიზა და მასტოფერიზა ლაპარაკი ეხლა ამ შემთხვევაში ცოტა სასაცილოა რო არ არის სასაცილო ბატონო რომ ყოფილიყო პრობლემის წინაშე აღმოჩნდა რომ ყოფილიყო მასკერ და მასტოფერის საკითხი ეს დღეს ეს საკითხი ესე არ ერთგებოდა ეს დამეთანხმეთ ამაში რაც შეეხება თქვათ მას მე ასევე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენ მომხმარებლებს რომლებიც მთელი დღის განმავლობაში რეკავენ რამოდენიმე ათასეული ზარები შემოდის დღის განმავლობაში ჩვენ აბონენტები კომერციული აბონენტები რომლებიც ასევე გვერდზე გვიდგანან მივხედავთ ასეთი რთული სიტუაციისა ისინი ჩვენ თარჩებიან მართალია მათ გარკვეული მართლა შიში გაუჩნდა თქვა სიტუაციაზე რომ ხა შეიძლება მათ აპარატურა დაკარგონ თქვა მაუწყებლობა გაიჩინოს მაგრამ მე მინდა დავარწმუნონ არაფერი მსგავსი არ ხდება რეალურად დღესდღეობით არის განჩინებაშიც მიღებული გადაწყვეტილება რომ არ დამონტაჟებული თეფშების დაღადაღება ხდება დროებითი დაღადაღება დროებითი დაღადაღება დროებითი დაღადაღება რამდენი ხნით სანამ მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმის გამოძიება და მე ისე მგონია რომ ეს არაზრდოს არ დამთავრდება ეს გამოძიება ყოველ შემთხვევაში სანამ ეს ხელისუფლება არსებობს ერთი კითხვა მომხოლოდ ბატონ სანდრო თქვენთან ყველა იმ ფაქტის გათვალისწინებით რაზეც ვისაუბრეთ ამ ხელმოუწერელი განჩინება კრიმინალური პოლიციის ჩართვა პერიმეტრის დაკავება ანუ რაღაცა იყო ადვოკატების არდაშება რა იურიდიული შეფასება შეიძლება მიეცეს იმას რაც დღეს ხდებოდა წმინდა იურიდიულად რა შეიძლება შეფასება ეს არის კონსტიტუციის და სამართლის მიღმა არსებული პროცესი. მთელი ეს პროცესი არის კანონგარეშე.
amas araperi canontan da samartaltan aras ara aqs ima iset sud canonebtanas ki rogoru chven gvak dges da ra ikneba tvat tkveni da global tv shemdegi nabiji gaasachivrebt sakartvelos formalurat rats ki arsebobs formalurat gaasachivrebis sashvalebebi da egret tsodebuli samartlebrevi datsis საშუალებები, რომლებიც თავიდან ბოლომდე ილუზორული და არაეფექტურია, ჩვენ ამას მაინც გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ამოცანა, მაგრამ ცხადია, ჩვენ არავითარი იმედი არ აქვს ქვეყანაში, სადაც დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო უბრალოდ არ არსებობს, ჩვენ არავითარი იმედი არ აქვს, რომ აქ რამეს მივახცევთ, მაგრამ ჩვენ ამას, ასე ვთქვათ, სოფლიო საზოგადოების ყურადღებამდე მივიყვანთ აუცილებლად. ბატონო ზურა, ახალი ბიზნეს გეგმის დაწერა სხვა არაპირებთ კიდე. Როგორც ხდები, ფაქტიურად აზრი აღარა აქვს, რადგანაც ფაქტიურად ჩვენ ყველა ის გავითვალისწინეთ, მიუხედავად იმისა კიდევ ის გაცილებით კომერციული იყო ჩვენი ბიზნესი, ვიდრე ეს რეკომენდაციები არის, იქ ხდებოდა თქვა ჩვენს მიერ მოსახლეობიდან 452 ლარის მოზიდვა, საერთო ჯამში აქ ამათი ბიზნეს გამოდი 320 ლარი ამათი ქვია რეკომენდაციები, თუმცა ნაკლებ დროში. ნაკლებ დროში, გასაგებია მართალია, მაგრამ ნუ ორ შემთხვევაში გავითვალისწინეთ ესენი, მაგრამ რეალურად გვხედავთ რომ ფაქტურად არა ხაზრი, ანუ ამ ეტაპზე Global TV პრაქტიკულად წვეთს საქმიანობას შეიძლება შემდგომ დამონტაჟებას, შემდგომ ფაქტურად ვერ ვახორციელებ შემდგომ დამონტაჟებას, საქმიანობას არ წვეთავთ არანაირად პირიქით, უფრო მხოლოდ მონტაჟის კუთხით, მხოლოდ მონტაჟებთან დაკავშირებით ჯერჯერობით იზოლებული ვიქნებით, შევჩერეთ, რადგანაც ფაქტურად ჩვენი უქონება დაღადაღებულია. ადაღადოს. ძალიან დიდი მადლობა. არც ვიცი ხა ამ შემთხვევაში რისი იმედის გამო თქვა შეიძლება მას შემდეგ რაც თქვენ თქვით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ უახლოეს დღეებში სატელიტური ანტენების მონტაჟს დაიწყებს უშუალოდ მეცხრე არხი, ასეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ბატონმა კახაბერ-ქაურმა, რომელიც სამცხეობით ახლა თბილისში არ იმყოფება და პირდაპირ ეთერში მისი შემოყვანის საშუალება არ აქვს. მან გაავრცელა ეს ინფორმაცია პარიზიდან, სადაც ახლა ის მივლინებაშია. ჩვენ კი უბრუნდებით ისევ გადაცემას, გადაცემის შემდეგ ნაწილში განვაგრძობთ საუბარს ისევ Global TV-სთან დაკავშირებულ პრობლემებზე, ამჯერად უკვე ჟურნალისტურ შეფასებებს მოვისმენთ. მატრიცის სტუმრები იქნებიან ზვიად ქორიძე და მაგდა პობიაშვილი. ჩვენ ცოტათი შევცვლით გადაცემის მიმდინარეობას. გადაცემის ამ ნაწილში არასამთავრობო ორგანიზაციების რეაქცია დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით, დღეს განცხადება გაავრცელა არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ, ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით, იმ ფონზე, როდესაც რეგიონებში ხალხს არ აქვს განსხვავებული ინფორმაციის წვდომის საშუალება, Global TV-ს ანტენების დაყადაღების გადაწყვეტილება საარჩევნო პერიოდს პოზიტიურად არ წაადგება. მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია ანალიტიკოსი მამუკა ანდღულაძე და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გაგი მოსიაშვილი, რომელიც 2 საათიანი ლოდინის შემდეგ შევიდა დღეს ელიტა ბურჯის ოფისის ტერიტორიაზე და სულ ახლახანს დაბრუნდა იქიდან, სამომშვიდობისა ბატონებო მოგესალმებით. გაგი, თქვენგან დავიწყებთ, რადგან ბოლო ინფორმაცია იმის შესახებ, რა ხდება ამჟამად ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე თქვენ გაქვს? დღეს ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე ხდება, ასე ვთქვათ, შეპესე Global Consulting-ის ბალანსზე არსებული, ეს ვიცით რა ხდება, რომ აყადაღებენ რეალურად რა ხდება ტექნიკური საქმიანობების დაყადაღება. ხა, რამდენად პროცესუალურად ჰქონდათ უფლებამოსილება, მე მინდა ეს თანათლი წარმოუდგინო საზოგადოებას და ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად პროცესუალური ნორმები იქნა დაცული ამ ყადაღის. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ადვოკატ სანდრო ბარამიძესთან, თუ უსმენდით, თუ ეთანხმებით მის ძირითად მოსაზრებას, თუ არ გამოდის. ბატონი სანდრო რას საუბრობდა ნამდვილად არ ვეცი ახლა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ იმედი რეალურად სამართლებრივი შეფასება ვფიქრობ ერთი იქნება, როგორც ბატონი სანდროს, ასევე ჩემის მხრიდან. განჩინება, რომელიც გაცემულია ქონებაზე ყადაღის დადების შესახებ, ეს არის ფაქტზე წარმოებულ გამოძიებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საფუძვლები, რაც გამოყენებულია ამ შემთხვევაში ამ განჩინების აღსრულების მიზნით, არის ის, რომ ანუ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 152-ე მოკლე. რეალურად კანონმდებლობა აღნიშნული ყადაღის დადების შესაძლებლობას იძლევა იმ შემთხვევაში, თუ არის პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი ძებნა. ბატონო სანდრო, თქვა ეს და განჩინებაში პირი არ არის ხო? ხო, აი ამაზე მე და აპელირება გავაკეთოთ და ხაზი გაუსვათ იმას, რომ
საქმის წარმოება ფაქტია დაწყებული, ან ფაქტი წარმოება საქმის არ ნიშნავს იმას, რომ რეალურად არ არის დაწყებული სისხლსამართლებრივიდან კონკრეტული პირის მიმართ და ამ პირობებში, როდესაც ხდება იმ მუხლზე მითითება, რომელზეც სასამართლო უთითებს განჩინებაში ყადაღის დადების შემთხვევაში, არის სამართლებრივად არასწორი, ვინაიდან კონკრეტული პირის მიმართ ბრალდებული უნდა იყოს, ანუ სისხლსამართლებრივი დევნა ნიშნავს, რომ ბრალდება უნდა იქნეს წაყენებული პირის მიმართ და ამის შემდგომ შესაძლებელია ყადაღის დადებაზე საუბარი. Ძალიან საინტერესო წინადადება, რომელიც დღეს პროკურატურის განცხადებაშია, რომ ყველაფერი ეს ხდება იმისთვის, რომ პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფა მოყვეს. Ხო, ალბათ რაღაც ერთი წინადადება აკლია, აფიქროთ მაგას, რომ უფრო ტექსტურად ჩაგდეს ლოგიკაში, თუმცა ვინაიდან ამ შემთხვევაში ეს იმდენად მაღალი მიზანია, რომ შეიძლება პროცესუალური ნორმები დარღვეულიყო. სამწუხაროდ ეს ასე არ არის, ვინაიდან საპროცესო კანონმდებლობა არის ის ნორმატიული აქტი, რომელთაც უნდა ხელმძღვანელობდეს როგორც პროცესის წარმოებული ორგანო, ასევე ნებისმიერი პირი, რომელიც უშუალოდ პროცესთან აქვს ურთიერთობა. ამ შემთხვევაში, როგორც საუბარია ადვოკატების, იურისტების საგამოძიებო ორგანოს მხრიდან, ასევე სასამართლოს მხრიდან. Და სწორედ ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი, მე როგორც იურისტი ვაფასებ ამას, განჩინების შემთხვევაში განჩინება, რომელიც სამართლებრივად პროცესუალური ნორმის დარღვევით არის გამოტანილი და ამას მოჰყვება ის, რაც მოჰყვა, ეს არის რეალურად საპროცესო კანონმდებლობით მოპოვებული მტკიცებულება, დაუშვებელი. ეს ძალიან რთული არის. ეს არის თუ არა უკანონო პირდაპირ? ეს არის უკანონო, ვინაიდან სასამართლომ გამოიყენა კანონი, რომელიც არ უნდა გამოიყენებინა. ბამკა, თქვენი ორგანიზაციის განცხადებაზე კითხავთ. პოზიტიურად არ წაადგება საარჩევნო გარემოს, რატომ გახდა საჭირო მთელ პერიმეტრზე შემყვანა, რას ფიქრობთ, რასთან არის ეს დაკავშირი? უკანონობაა. იურისტები, ორი იურისტი დამოუკიდებლად ერთმანეთისგან აცხადებს, რომ მოხდა უკანონო. ახლა ამ შემთხვევაში მე იურიდიულ დისკუსიაში მედია ექსპერტია, თქვენ მედიას არ დავიწყებს მსჯელობას, უბრალოდ გაგიშნა კანონი რთულია იურიდიული კონსტრუქციების ხმარო შეფასება განჩინებასთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენ ორგანიზაციამ განცხადება გააკეთა, ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. ჩვენ პოზიცია ესეთია, რომ დღეს გვაქვს, ანუ წელს არის საარჩევნო წელი, არამარტო არჩევნების დროს, არამედ ზოგადად მედიას საქმიანობა, ანუ არ უნდა გადაიდგეს ისეთი ნაბიჯები, რომელიც რეალურად ნეგატიურ შედეგი ექნება მედიის საქმიანობას. მედიის საქმიანობას მე ფართოდ უყურებ, ანუ არამარტო მედიის უშუალოდ კონკრეტული საქმიანობა, არამედ შესაძლებლობა მოქალაქეებისაც, რომ მიიღოს ეს ინფორმაცია მედიის მიერ გავრცელებული. ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ საუბარი კომპანია გლობალზე, გლობალ ტივიზე, რომელსაც ფართო სახელი აქვს, მაგრამ გლობალ ტივიზე ვისაუბროთ. ანუ ეს ნებისმიერ საზოგადოებრივ ინტერესს არის ძალიან მაღალი აღნიშნული კომპანიის მიმართ. ეს კომპანია პირველად არ არის ამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ოქტომბრის შემდეგ გასული წლის, როდესაც აღმოჩნდა სასამართლო დავისა თუ მარეგულირებული ორგანოს მიერ გაკიცხვისა და სანქციების ობიექტი. შესაბამისად, ორგანიზაციის მიმართ ნებისმიერ ქმედება, რომელიც ხორციელდება, მე არ ვსაუბრობ კანონიერია თუ უკანონო, სხვა უნდა იუჩელოს ამის შესახებ, არის დიდი საზოგადოებრივი ყურადღების ქვეშ. ანუ არ უნდა არსებობდეს. რას ნიშნავს კანონიერი? სწორედ ეგ არის პრობლემა, რომ უკანონო კანონიერ ქმედებების გაპროტესტება. მე უფრო შეიძლება, რა თქმა უნდა, თუმცა ვიცი რა. საუბარი მიყვარს იმაზე, რომ ნებისმიერი კითხვა, რომელიც შეიძლება დაისვას, არ უნდა დარჩეს პასუხის განაშე და არ უნდა არსებობდეს თეთრი ლაქები. საზოგადოებაში არსებობს ძალიან ბევრი კითხვა და ხელისუფლებამ ამ კითხვის პასუხი უნდა გასცეს. ეს არის თქვენი ინტერესი არის ძალიან მაღალი. რა კითხვები გასცეს? პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე. მაგალითად, მე დიდი სიამოვნებით მოусმენდი და იმედია რეაგირება მოხდება ამ სამართლებრივ შეფასებაზე. როდესაც დამოუკიდებელი იურისტი არასამთავრობო ორგანიზაციიდან განცხადებას აკეთებს, რომ ეს იყო უკანონო ქმედება. ანუ ისინი არ დაეყნო აღნიშნული განჩინების გამოყენების შემთხვევაში იმ საკანონმდებლო ნორმას, რომელსაც უნდა დაყნობოდნენ. ანუ ეს არის კითხვა, რომელიც მეც მაწუხებს. შესაბამისად, დიდად დავინტერესდები, ან დისკუსია მოისმინო, ან მინიმუმ მაინც სამართლებრივი განცხადება, რამდენ ან მათი პოზიციის მოსმენა და თავარი კიდე ანუ არჩევნების წინა წელს. არჩევნების წელს უბრალოდ წინა წელიც არის, რომ მომავალ წელსაც აქვს არჩევნები, არ უნდა დაგვავიწყდეს. ყოველ წელს არჩევნები. ყოველ წელს არჩევნები გამოდის, ფაქტობრივად მე მოდი საკრებულოს თვითმმართველობის არჩევნები
Medii să cumi anuba partu gărgebit informații zgârcile băs arunda și sudos. Bădi pierda pe cât haot. Israel moxta dres. Şez gudostuara medii tavisuple băs şez gudostuara medii zgârcile băs tavisuple băs şez gudostuara zogadat medii asta dacă oşe gusacit. Faptul că tu îi sau vrei de batoni zurob mai tânăt să dăm unici metodi directorie companie global tu îi mici să te lupți bărnu mici mău an companie să dăbș cavagzelot ce mi să cumi anuba cărtut mu vakti no. Satelitul tepșe bise instalația, teli Sakartvelos maștabit. Acurele sunt deși va fi noi, sări amgori proiecte ce ar fi la Sakartvelos, anu tidi rau de nubit, an compania a hurtit lips tepșe bise satelitul tepșe bise instalația, arabs teli tel companie bise. Tidi rau materialul din tidi arabs magram e picior unicnolovan, e mosahle ubisatus nebismiri teli companie zic de mocondes de informația miigon. Armiiți mă să șorul bam companie sa cum nu bisa automatul este nișinos, trevan de ligarul meu video, teleri companie, sunt maciori, sunt în televizie, sunt scoasați, are cineva ca o televizare, și îmi se debă. Nu trebuie. Ca de aurul, de ce iuridiul. Tu ești un gancine baze, aris sau barilu, gancine baze, arac, helmut, era mie, sau chit, sa sa mărtos, can marteba, am asta dacă o șire pentru mari, și mă rebuli la gata, halit, esi, romul, se face, tu liga sa gebi, mă gândesc, electronul, postit, mi din urmă, documente, bi, ești un incit, un sa, scoate, e bătut un sandrum, tcoarum, texti, imdenat șablonuria, imdenat clișia, imdenat arșei sau zaraner, care mă iubesc, romul, dacă o șire buli, concret, un sac mestan, tu ești un gancine bis, canhilo, am asta mărtos, mier, i ce eu zgarpeul, როგორც წესი, სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში ხდება უფრო შაბლონური ტიპის განჩინებები, ეს სამწუხაროდ ალბათ უნდა აღინიშნოს, რაც ეხება, რაც ეხება ელექტრონულ სამართალ წარმოებას, ეს კი ბატონო მოქმედებს, პროცესის წარმოებელი ორგანო, საუბარია პროკურატურასა და სასამართლოს შორის არსებობს ეს მექანიზმი, რომ ელექტრო წარმოება განხორციელდეს, ანუ Procuratura mi-a trimis informația electronul s-a schimbat să se amartos. Tumtă s-a procesat canon de blu băștăt că mai mișe să chebrom. Chelmotera electronul armoie băsămată armoie bicișent xavar s-a procesat canon de blu băștăt cățerili argva chrom. Ese am dinainte să te lebeliam mesame perisatvis. Icos canon nierad chatulele. Anu es canchine ba unda șeii sau des auzi de blu tumtă amartis chelismotera tu arăriți sau de blu. Realul canon de blu bambos chrom canchine ba unda იყოს სამართლოს მიერ დადასტურებული ხო ხელის მოწერით სამართალ წარმოება ელექტრონული წესით ამაზე საუბარი არ გვაქვს საპროცესო ეს რაღაც ჩი გაამბობია ხო ეს არის ეს არის პროკურატურასა და სასამართლოს შორის ურთიერთობა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და მე გეკითხები დაამართვირა ეს არის განჩინება დიახ აი მოვიდა ჩემთან ჩემს კომპანიაში ჩემს სახლში არ ვიცი სადღაც ადამიანი Da, ma ce nebs, canchine, ba, zomul sa zara, heli motorele, ma cu toara, upleba, odișite, tauze gadava, heli, zomul sa care mi-e uhul. Da, ma am iscatovat sau stilul, prom, am șem tohova, șesta teoriul la cadaua, tunca, ce mi-e subiectul, azi am șem tohova, șesta hlau tisrom, sa sa ne bismi așem tohova, șesta mi-e sam isrom parde ba canchine, ba, unda, i os heli motorele, tot hlat, ce s-a lebul, da, mu-ți mergul. Și să vom izat, es aris teoriul să cred, trebuie să procesul ca unde vă lubă, imdin harvez da țurile, și să vom, și să le belie sa camato igos, tunca is pacti, n-am dulat arari sa camato, rodesat sau bariarum, pacte ar moi bul sistul sa martle, sistul sa martle, sa cmeze, arșe izleba, adaga daedus. Vinaidan, es țar sa ca țerie, ca unde vă lubă și carcovit, რომ ქონებაზე ყადაღა ედება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ბრალდებული პირის მიმართ ან მასთან დაკავშირებული ანუ უნდა ეწეროს კონკრეტული სახელი და გვარი განჩინებაში. უნდა ეწეროს კონკრეტული სახელი და გვარი, ანუ უნდა იყოს ის სამართლებრივი დონე დაწყებული პირის მიმართ. Ანუ რაც საკამათოა იმაზე თანხდები და საუბრობთ იმაზე რომ თეორია დაუშვებელია, ჩემი რისკია. ეს თქვენი რისკია, კი, მაგრამ რაც იმპერატიულად არის კანონმდებლობით განსაზღვრული რომ ასე უნდა მოიქცე რაც კანონმდებლობაში ეს, ეს რა თქმა უნდა, ცალსახად დარღვეულია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. Თუ შეხვდით თვითონ თანამშრომლებს იქ ტერიტორიაზე იყვნენ თუ არა კიდევ საუბარი არის რომ იყო რაღაც ზეწოლის ფაქტები, იყო ფიზიკური შეურაცხყოფი, სიტყვიერი შეურაცხყოფი, თუ ესაუბრეთ თანამშრომლებს და თუ დაადასტურეს ან თუ უარყვეს. უშუალოდ მე მქონდა თანამშრომლებთან საუბარი, სიტყვიერი და ან ფიზიკური შეხლა შემოხლის ფაქტი ნამდვილად არ დაადასტურებიათ, საუბრობდნენ რომ ну ყველაფერი ნორმალურ პირობებში მიმდინარეობს, თუმცა ის ფაქტი რომ მთლიანად იზოლირება განხორციელდა მთელი ამ ტერიტორიის, ფიქრობ რომ ეს
tehnicurat ce s-a întâmplat cu muncătorii cu ise, rom ar copil ar muncătorii cum tliani teritoriul. Dar teritoria didi are gurs muncătorii. Sătul ofisul bici sătul gurs este ce ori ramet cu încheiere. Cum să muncătorii ise rom tliani am teritoriul blocire pe muncătorii am odzi prot am știut că vașii procesi ar mai bili organos muncărida. Rad ideu teorul ăsta cam atât tema. Am știut că. Bam că dalien s-a interesat. Mi-a trecut sunat aici cât hotis. Amunării de la Gagistra au chestii, un procurator a stuis, am cum de bicea de noi, situi, stau și sclubiți gamut. Zumel copa. Rogul rasit cu tamaze. E cu ei nici anscă de bab, sunt tot scoarea mea sa, mă sunt tot. Magalitat. Anu, tu liptoare, tu ai rob, Israel s-a stat către Global TV, aris, situi, stau și sclubiți, țin am de gata de mulina bici. Ai Global TV, ai nu stau vizante, nu stau vizante, nu stau vizante, nu stau vizante, nu stau zgudaus, situi, sarcinul uplebebi se da, situi, gamo hotui, stau uplebi. Ne controlis palatis canshad, mimat facemat Global TV, mimat tebita, sakit, hulum, și cari saubari, pirul, sa spirul, instații, sa samat, mimi, roga, dați cu telebaro. Dar patoni bizinele nu sunt snobili, samartal dam. Trebuie să dat genii, pactul brigare, nu e bariso, da, mă uit la Global TV, șeful tău, sacmia, nu bai se rog, sahur, celul, sam tepșe bizdare, ne bagar, gag, celul, da, sa bazro pasă bicone, da, mașe, a ca saris, asta magal pardovan e situa, rom, ce în medii, stamu, ki de blubas tu, a situ, zgamu, ha tu stau și plebas, patru cent, mi se sam nobelia, dar cum am dat, uitați, sahemci po, știu, să te fiți anul magani, ați hădeți rom. Is situs tamuki de blubis garantia sicileva qola kmedeba sakhortselis magram procesi unda iqos gamjeruale nebismier kmedeba romelis khortseldeba aset satut sferos rogorts aris media de medis mie tsarmuli produktze sajaro interesi qolts ikneba aris da ikneba magal ara marto titon usholt medis tsarmadglemis khda rom sazogadovis skhdan es aris chven informatsiis tsqaro es tetri kitkhvebi is samtsukharot eset shepaseba ro tvkat ჩვენ ვემსახურებით სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას, ზუსტად ეს არის ჩვენი კითხვის ქვეშ დადგება თუ დადგება თუ დადგა. Ნუ ამ შემთხვევაში ახლა ვაცალოთ ისინი რაც გვიპასუხებენ, მაგრამ ფაქტია რომ ამ შემთხვევაში Global TV ვეღარ განახორციელებს საქმიანობას და იმედია საქმიანობა. Არა, Global TV განახორციელებს საქმიანობას, Global TV განაგზობს მონტაჟის ანტენებს, რაც არის იმაზე. ის, თქვა, მოიმსახურება უკვე არსებულ კლიენტებს, მაგრამ ვერ მოხერხდება, თქვა, მათ მიერ დაგეგმილი პროცესის განხორციელება და გაგრძელება და იმედია, რომ ეს ასეთი, თქვა, არაპროპორციული ქმედებები მთელი ამ კომპანიის მიმართ ასეთ კითხვები, რომელიც აშკარად მოითხოვს სასწრაფო რეაგირებას. Ეს არ არის დროში გაწელიან უნდა იყოს ამას. არ ვიცი, გაგი. ვიფიქრებთ, გამაანალიზებ, ან სადავოა თეორიულ დონეზე. Მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან მარტივი რეალურად, ის ასე გაგი მისაუბრა, ეს არის რაღაც პროცესუალური, პროცედურული ნორმების დარღვევა. იდეაში იურისტი, ადვოკატი, ამ შემთხვევაში თქვენ უკვე შეიძლება განგიხილოთ როგორც ადვოკატი, ხო, ამ კომპანიის, რომელთაც ვიცი, საერთოდ დათანხმდა ამას. Თქვენ მიდიხართ ამ თქვენი შენიშნებით სასამართლოში და სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა. აპირებთ ამას და თუ მაგალითად სანდრო ბარამიძე იყო ძალიან გულგატეხილი და ხელჩაქნეული, შეიძლება ითქვას პესიმისტური ჩვენ სასამართლოზე მოთქვა, რომ ის გაივლის ყველა პროცედურას, თუმცა იმედი არა. რამდენად გაქვთ თქვენ იმედი, რომ ყველა იმ შენიშნოს, რაც თქვენ თქვით, ქართული სასამართლო გაითვალისწინებს? რამდენად გამოცდილება რასაც ჩვენ ვთქვა? Სამწუხაროდ ამ თემაზე პასუხი ერთადერთი არსებობს, რომ მე პესიმისტური განწყობა მაქვს, სამწუხაროა, მაგრამ ფაქტი არის ის. ყოფილი შემთხვევები, როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში, არა მარტო ამ კონკრეტულ შემთხვევაში სასამართლოს არაობიექტური გადაწყვეტილება მიუღია, რაც შეეხება ის შიდა ეროვნული მექანიზმი, რასაც ქვია გასაჩივრების უფლება, მაშინ როდესაც რეალურად არსებობს სამართლებრივად დასაბუთებული არგუმენტაცია, რა თქმა უნდა, წარდგენილი უნდა იქნეს. ანუ ხარე უნდა შეძლოს შიდა სამართლებრივი ეროვნული ბაზის ამოწურვა თავის პროცედურაში. არის მისი პროცედურა როგორია, უნდა გაიარო ყველანაირი ახლა შემდეგ. თუმცა ჩვენ ვეცდებით, რომ დასაბუთებული არგუმენტურებული კითხვებით და შესაბამის საჩივრით მიმართოთ ამ შემთხვევაში სააპელაციო სასამართლოს. ჩვენ 48 საათიანი ვადა გვაქვს ამ შემთხვევაში და ამ 48 საათიან ვადას ეფექტურად გამოვიყენებთ აუცილებლად. წარმატებას გისურვებთ.
ჩვენ ის ხრიდან შევეცდებით მონიტორინგი განახორციელოთ ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე ადამიანური რესურსის შესაძლებლობას მოგცემს. იმედია რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება იქნება ობიექტური და ეფუძნება ობიექტურ გარემოებას. Tumsa amaudros. Ai mamuca optimistie, ce pesimistie. Tumsa amaudros, dacă mi-e arbit, da, am tot ce n-a dat de bătut, scoane comentarii ca ake trebuie. Maxim de bă, e statistica. Am amart le belga, dat scoatele bebisa, romul zara. Romul sa catoloșie, dat cu adevărat, ce nu organizație, administrație, ne sa kmevze, ține cu ras, prezidația ga ake te da, cum zat procente ze vita diodă, tort, de bine, ia se maxul. Ușor, dar nu națiilor din culeva și magram, ce nu organizație, ne-am sustatuit, si rahte voda, romțalien magali procente, ia emisa, ați ჩვენი პროკურატურა არის, ჩვენი პროკურატურა არის კარგად მომზადებული პროცესებზე და დაცვის მხარე არის სულად მომზადებული. ასეთი არის ოფიციალური პასუხი. ამიტომ პროკურატურა იგებს, კარგად მომზადებული. ამ კითხვასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას სამწუხაროდ ეს შეიძლება რაღაც მომენტებში ხშირ შემთხვევაში არა, მაგრამ რაღაც მომენტებში იყოს რეალური სიმართლე. ამასაც არ უნდა ამაზეც არ უნდა დავხუჭოთ თვალე, თუმცა ის ფაქტი რომ ყოველთვის პროკურატურა კარგად მომზადებულია და ამისათვის არის ის რა შედეგი დგას სასამართლოში, ეს არ არის რეალურად სიმართლე. ძალიან დიდი მადლობა გაგი მოსიაშვილი და მამკამ ანგლაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ დღეს განვითარებულ მოვლენებზე საუბარს განვაგრძელებთ უკვე ჟურნალისტებთან მატრიცაში ზვიად გორიძე და კამპანია ეშენ გეხებას წევრი მაგდა პოპიაშვილი რეკლამის შემდეგ. Global Contact Consulting-თან დაკავშირებით, ანუ Global TV-სთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენები უკვე გახდა ჟურნალისტური საზოგადოების მხრიდან პროტესტის გამოხატვის მიზეზი. დღეს გავრცელებულ განცხადებაში ორგანიზაცია „სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის“ პროკურატურის დღევანდელ განცხადებას უზნეოსა და ცინიკურს უწოდებს და კატეგორიულად გმობს ხელისუფლების მცდელობას გახადოს მედია მის მიერ მართული და უკანონო და არასამართლიანი გზებით, ფაქტიურად ტერორის გამოყენებით გაანადგუროს კონსტიტუციურად აღიარებული ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება. მატრიცაში ჟურნალისტი ზვიად ქორიძე და კამპანია ეშენ გეხებას წევრი მაგდა პოპიაშვილი, მოგესალმებით, დიდი მადლობა. გაგამჩნდობით. წინა ჟურნალისტური თვალსაზრისით რომ შევაფასოთ, თავი დავანებოთ პროცესუალურ დარღვევებს, პროცედურულ დარღვევებს, რაშიც მე ნაკლებად ვერ ყვები, რა აეხსნათ ახლა ჩვენ ზიურისტებს, რა მოხდა დღეს თქვენი შეფასებით? ზვიად, გნებო თქვენ, გნებო ხო? არაფერი, დღეს მოხდა ის, რაც იყო მოსალოდნელი. ეს არის, ეს იყო გამოცხადებული ქონება, ის ასე უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება იმ ნაბიჯის გადასადგმელად, რაც დღეს განახორციელეს შესაბამისმა სამსახურებმა, რომელთაც ხელში ეკავა სწორედ სასამართლოს გადაწყვეტილება. სასამართლო მიხამძღვანელა კონტროლის პალატის გადაწყვეტილებით, რომელიც ასევე დაუსაბუთებელია კონტროლის პალატა. ხელმძღვანელა კიდე რაღაც და საბოლოო ჯამში მივალთ იმ ამოსავალ წერტილამდე, რომ ყველაფერმა ყველა მიხამძღვანელა ერთი განსაზღვრულინებით, რომ საქართველოში მოქალაქეებმა არ უნდა მიიღონ რაიმე ფორმით განსხვავებული ალტერნატიული ინფორმაცია და მოქალაქეები, რომლებიც დღეს უმთავრესად Global TV-ს თუ არ მეშლება სხვა სახელი ქვია ხო რა თქმა უნდა Global TV-ის სახელი ქვია, მაგრამ Global TV. კი, Global TV-ის სერვისით ისარგებლონ ეს არიან ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები, რომელთაც აქვს სურვილი, რომ გარდა იმედისა, გარდა რუსთავი ორისა და გარდა საზოგადოებრივი მოუწყებლისა და კიდევ გარდა იმ ლოკალური ტელევიზიებისა, რომელთა უმრავლესობა ასევე ვიცით ჩვენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლები საკმაოდ სერიოზული კონტროლის ქვეშ არიან, საკმაოდ სერიოზული პრესინგის ქვეშ არიან და ვერ ახერხებენ გაავრცელონ ბრალომხრივი ინფორმაცია, სწორედ აი ამ ალტერნატივ ამ ტელევიზიების მიერ გავრცელებული ინფორმაციის ოდნავ განსხვავებული ინფორმაცია, სხვა ინფორმაცია, რომელიც ასევე ხდება ქვეყანაში, ან თუნდაც იმავე ინფორმაციის უფრო დეტალური, უფრო გამოწვეული ანალიზი მოისმინონ, ნახონ, უყურონ და ეს არის უფრო ინფორმირებულები გახდნენ. აი ეს იყო დღეს გაცხადებული იმ ქმედებით, რაც მოხდა. ანუ ეს არის პირდაპირი შეტევა მედიის წინააღმდეგ და არაფერ შუაშია აქ ანტენები, არაფერ შუაშია ბიზნეს გეგმები. არაფერ შუაშია რა, რა ღირს და როგორ. რა თქმა უნდა, არაფერ შუაშია რა. ის რაც დღეს მოხდა, ეს პირდაპირ არის მედიას დარტყმა, თუ მეტი არაფერი, სამწუხაროდ იმის ნაცვლად რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა არის სამთავრობო სექტორის საერთაშორისო ორგანიზაციები, ქართული საზოგადოება,
Obna Bahel Sufla Basrum Amcina Sarčuno Period Chimains Gata, Visupla Media, Kahseni Media Sirce, Amis Natsulat, Tres Hel Suplavam Gada Kanabi Diktatura, Skančem Cesar Salsah. Imis Natsulat Rom, Hel Suplavam Mihutes Rom, Ratsupro Chaketa, Sam Sirce, Ratsupro Shiavit Rox. Mit ședeks mi-a suarez, da mistui suarez imdoro. Sadrat ses informația gasalos mai ins nahaus, da mi-a rapsadamiani, mituarezi ședegi kneba mistui. Dres mohta soredes, me vrutsat acenev nenimirani scadrev soredai, scaus parul de arte, montaj tandaga ușrevit, alien șemeșin de armin, da ucoro, ca va nașira musat, sahela derkneva sa cartola, ogont, ikneva ideura diranis magoare. Ho armin da asat ca va nașira. Mașinile roșii au elani, cele bolo, oricui scanul alupași. La paracop, ora de mazerom. Media, tanabrobis, principii, aris, gadam scoate, sarceuno, garemus, gadjan sahebis, puthit. Rom, sarceuno, garemus, ferceva pazept, verz, adgilobrivi media, adgilobrivi, sadam coroblo organizație, bida. Ჩვენგან გამომდინარე, იმიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ამარა სამთავრობო ორგანიზაციების დასკვნებზე დაყრდნობით აკეთებენ მერ საერთაშორისო ორგანიზაციების საკუთარ დასკვნებს, მათაც გაუჭირდებათ იმის თქმა, რომ საარჩევნო გარემო იყო თანაბარი, თავისუფალი, ამ მედია პირობებში ამის თქმა იქნება ძალიან რთული. სამწუხაროდ ხელისუფლებას მიყავს სწორედ იქითკენ, რომ ჩვენ ყველას ერთად გაგვიჭირდეს თქმა იმის, რომ არჩევნები იყო ლეგიტიმური. Aket mi dispelies. Ca arce mi-am spus, dar unde? Pentru că ești ერთი Magda Mahsena, sitwa dictatura, trebuie să fie celebul Tanskadeva și Aris, sitwa natcom, terori. E sori sitwa talien hma magalia, principiu. Și da, dar cu alții la acam de mai înț, cu alții, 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 cu tu chiar și suplebam gândit cu iti arun mocala că ești arunda condet haranai informația arunda condet haranai de tabisi nebizgamu xatuis tabisi suplebam. Aris tu ara amis nișanleba. Radcma unda aris. Aris amis nișan. Dres magalte amis nișani iu coiz gândit cu iti leba romelit romelit magalte zale beurma jurnalist mai ramudeni mesați sînt damire că kide vază comentarii bim tovaru dres magalte să se martoșe nu băși, u care da ițres acrzalva mobiluri telefonul bitagaru șoben, îmi toro tu mă riscii ai misară mobiluri telefonul ce este baragat scada iu ce ai țero, isero, a esferga a controlos ic mandaturma anu să martne marsșem. Anu ela peri unde ce ai cătos, teli este sivce unde ce ai cătos, să se marto ise da zdahurul ia, ho. Ima zi arsa u prop, ce se marto ramdene tavi superlia politicuri ze gaulenizgan, concretul imo să martle bitavat sistema sa se marto ali dahurul ia, amito veru i gept, ce e informație, ce e mokala kev sa tveru atunci mai repede informație, se mitoro. Ikina, vera peli vergamo gogus. Kada tkvati lebatski, a informit gamodis, a zas, când respondente bi, a kehla, sau brutne, ho, musa martles, a ne zareba, a navis hleba, a narunda heli moce ruskan, cine baze, imitorom, meri amas arkondes, ragaca, sua pasuhis mgeblubatski, de asarevi tavistav. Anu, sulia tu pasuhis mgeblusi u ce ikneba. Sa sa martu asetia, ertim hriv, biznesi romelic, arimokceuli, heli suplebis control kveș, იქ თავისთავად საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს ამ ადამიანებს. Მე ნიშნის მოგებით მათზე არ ვსაუბრობ, უბრალოდ მათ ძალიან უჭირთ. Ამ წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან დიდი წნეხის ქვეშ მოხვდებიან, თუ ისინი ლოიალობას კი აღარ გამოიჩენენ, არამედ სრულ მორჩილებას ისინი საკმაოდ დაზარალდებიან. Და ის ბიზნესი, რომელიც არ არის კონტროლ ქვეშ ხელისუფლების, ზუსტად ხედავთ, მაგალითად, დღეს, დღევანდელი კონკრეტული ქმედებით, როგორი ტიპის დაწოლის ქვეშ შეიძლება მოხდეს. Რა რისკი. აი, ანუ, თუ ინფორმაცია დაკეტილია, ბიზნესი დაკეტილია, სასამართლო დაკეტილია, ანუ ჩაიკეტა ყველა სამოქალაქო სივრცე, მაშინ ვიდგას ჩვენ ბელორუს, ძალიან გრძელი ტერმინი გამომივა, ხო, ბელორუსიზაცია. ვიდგას ეს პრობლემა, მაშინ დღეს ეს რიგში. Da, უკვე ის მითი, რომ ჩვენ რაღაც კომპონენტებში მაინც ოდნავ წინ ვიყავით, თუნდაც მაგალითად აი აღმოსავლეთ პარტნიორობის. Ზედ რა კომპონენტებზეა საუბარი? ეს ჩვენ გვაქვს ტენდენცია, რომ არსებობს კომპანიები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ ადგილობრივ ბაზარზე, მუშაობენ წარმატებით, მაგალითად კიბერხალოშის არტ ჯგუფი. Ხო, ის რამდენი წლის განმავლობაში იყო
cargi companie romei, zehmare, bă, da, sahem se pus, aluci. Azarme bi se nebași, da, jari se nebași, da, se stiam bavi, oi, ho. Da, are comatina sa se nebeli, zutate sa are probleme. Da, unda, ca tu stau si business, da, unda, ganvit ardez, da, unda, gada iha dus, meti gada sahadi, romere sahem se pus, arma madgenel ma pir, ma heli, sa arma se dus, azarme sa se nebeli, polita se nebeli. Ai zutat esiho, a ce da iha dus, polita. Agog zelita burgi, romere, sco, da, are, șemșneul, analogiu, cum e de veșt, tu are, șemșneul, ehmare, va, așa nebeli, universități, așa nebeli. Teatrevs, la gata sa se nimeni smoke, te sezi, slebis ga mulu baši, rua, ati celi mușa, uzbazar zida, arpe problem ararida, ert, dres, ucep, arce mi-a bismo sto sta nestat, es companie bih teba, sluliat mi-a ugebeli, criminaluri. Arce mi-a bismo sto sta nestat. Ho, tu arce mi-a bismo sto sta nestat. Da, teba, ucep, raga detektivuri istorie bi ițe. SSC-a. Ho, nu, asta e scoagana, gamu cindat zlieri concurenti, sluliat cei ce au politicuri veli. Absolutorat გამოიცვალა, ხო, საზოგადოების განწყობები აგერ აქციებიდან აქციებამდე. Მათ შორის რეგიონებშიც აბსოლუტურად ნათლად ჩანს და ამას ხედავს ხელისუფლება პირველ რიგში. Შესაბამისად არის რაღაცა ქმედითი ზომები მისაღები. ხელისუფლებისთვის როგორ ჩანს ეს არის ქმედითი ზომები, რომ ყველა ვინც კი ივანიშვილთან რამენაირად არის დაკავშირებული, წინაამდე, ნუ თითქმის არ არსებობს. Ჩვენ საუბრობთ რომ გადავარტყმოთ პოლიტიკოსები, როდესაც თქვენ მაგ და მე რამდენი თვია მასკერიზმი მიდის საუბარი ძალიან მარტივ რამეზე, რომ უბრალოდ საკაბელო ოპერატორებმა ჩართონ ყველა ტელევიზია. Კი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პესიმიზმი უნდა შეიძლება საზოგადოებაში, ეს მაგას არ ნიშნავს და არც იმას, რომ ხელები გამოვარო. Დარჩა კი ეს რესურსი, ამ იქნება, არ ვიცი, დრო არის უფრო უფრო მეტად აქტიური. Არანაირი კონსულტაციები მაგას, ხო, არ აღმოჩნდა შედეგები, ხო? მაგ და არანაირი მოლაპარაკება არ აღმოჩნდა შედეგიანი. Mascherize, bolosas, cuestrom, ara, ce n-am mai sargat nici o frăgat. Ai dres, s-a cartulos parlamentii, s-a procedură, s-a găsit la comitete, gahta izule buli horo, nu e voie să intre. Da, o zdat, აუცილებლად მოაწერს. Მე არ ვიცი, რა მქონე პრობლემა შეგექმნება, მაგრამ შემდეგი ეტაპი რა არის? ისევ პარლამენტში მივდივარ, ისევ ოღონდ უკვე 30000 ადამიანი ელაპარაკება პარლამენტს, რომ ჩვენ ხოთ მასკერის პრინციპს. არა 5-6 მასკერის პრინციპში გამოდის ხალხი გარკვეული რაოდენობით, პასუხი არ ხომა პარლამენტიდან ძალიან საინტერესო. ეს არის ახლა ხალხი, რომელიც მას დაკარგა, რა ვიცი, პრივილეგიები, ყოფილი პოლიციელები და მამაძაღლები და გამოვლენ. ხო, მაგრამ არ დაგეთახმები, მაგრამ ძალიან ამ საინიციატივო ჯგუფში ასეთი ადამიანები არ არიან. ის 30000 ადამიანი ხას ხეს იმიტომ კი არ მოაწევს. რა უნდა არ არიან. და რომ ციყვნენ და რომ ციყვნენ? ხო, არგუმენტი ესეთია, ესეთი ცინიკური და გამოხატა სამშობლო უნდა შეეზღუდოს ადამიანს თუნდაც ციგნიკურ გაბოროტებული. ჩვენი ბოლო მოლაპარაკების მეორე დღესვე სახელმწიფო დეპარტამენტმა სასწრაფოდ გააკეთა განცხადება, სადაც პირდაპირ ისევ მიუთითებდა კლინტონის საქართველოს ვიზიტის დროს შეთანხმებულ საკითხებს და ამ შეთანხმებულ საკითხებში ერთ-ერთი იყო სწორედ აი ეს საკითხი. იგივე ამერიკის ელჩი ამ ჩავარდნილი ჩაგდებული მოლაპარაკებების მეორე დღეს ისევ გამოვიდა და ისევ დააფიქსირა. კი ბატონო. ფულემ გააკეთა განცხადება. ანუ აქ არის თავი. არის განცხადებები მესმის, მაგრამ როდესაც ზეწოლა იქნება პერმანენტული, როდესაც დღეს აქამდე როგორ იყო, ხო? სამოქალაქო საზოგადო არასამთავრობო სექტორი იყო ერთიანი და ეთქვა ამას. ამას დაემატა საერთაშორისო მხარდაჭერა, ამას დაემატა ყველა პოლიტიკური სუბიექტი. აი, ახლა უკვე მოქალაქეების ერთიანობა. აქ არის უკვე დარჩენილი ეს და ამას ჩვენ დავიწყებთ ორშაბათიდან უკვე გამოცხადება საათ რომელ საათზე როგორ შეგროვდება ეს მოწერები. და აუცილებლად მან პირადი პირადობის მოწმობის ნომერი ჭირდება. აუცილებლად მოქალაქეები, რომლებიც აპირებენ ხელის მოწერას. აი იმ კვირის განმავლობაში იყვნენ აუცილებლად პირადობის მოწმობებით შეიარაღებული, ასე ვთქვათ, რომ ყველა სადაც კი შეგხვდება ჩვენი წარმომადგენელი, ყველგან შეძლოთ ამის ხელმოწერა. ამის ხელმოწერების შეგროვებას დაახლოებით ალბათ ერთი კვირა მაქსიმუმ 10 დღე დაჭირდება და ისევ შეგრუნდება საკანონმდებლო ინიციატივას. რაც უფრო აქტიურად ვიმუშავებ და მოქალაქეები რაც უფრო აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში. ამის შემდეგ უკვე მორჩა მთელი წრე იკრება, ხო, ერთადერთი ვინც რჩება არის სახელმწიფო პარტია, რომელიც უარს ამბობს და ხელისუფლება, რომელიც უარს ამბობს ამ პრინციპის გატარებაზე. თუ ზეწოლა გაძლიერდება, მე ვფიქრობ, რომ შედეგი იქნება.
Ai pierdut camuzele găut. Pierdut obișnuit să mă săcii de rugăm. Ivan, vedem acum. Uzda trăte, trăzut, tunde trăzut de adamieni. Am cuvântul meu, mi-a văzut. Tu mi-ai spus. Ai stăgan global de vizită la Madgen la biciam bobne. Chiarom Roma ichoses principii. Dacă nu ne bolim, matrices probleme pe așa e cum ne pota. Absolut urat martali. Amit omariș, cu antuis tres. Sărce unu gare moștrelși, media gare moș săcetri. Ola zemneșnalovânde. Im să canum de plus. În atâta pășirat ce am condă. Cașo talbatru, cu așa câte trebuie. Igi o să arce unul trestând dacă știu de așa unde. Cuvânt absolut ura ce ne bulat gawa câte accenti amaze. Da, esc on să canum de plus inițiativa. Și de istorie, masterist da, masterfers principiu bici să canum ne bazda. Med sara per sara chiba. Imi tom rom miguac nierom. Esaris, cu lazem nișnulovan dreisatuis. Acedan gawam dinare. Absolut ura cu ala ce am gani vart. Motivire bule imi stuis rom. Zalis cum va arda va clotza. Საზოგადოებაც, რომელიც აქამდე ისე გულშემატკივრობდა და მაგრამ არ ჩანდა, იმედია რომ გამოჩნდება და აი ამ თავის ხელმოწერებით უკვე აქტიური გახდება ამ მოთხოვნაში თანთან. Და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი კომპონენტით, რომ როდესაც მასკერის პრინციპის ამოქმედებაზე დავიწყებთ საუბარი და აი ბოლო წუთამდე, აი თუნდაც აი დღევანდელ დღემდე, როდესაც აი 90.000 ხელმოწერის ნებართვა ავიღეთ ხო საქართველოს პარლამენტისგან, რომ აი კიდევ ერთხელ უკვე მოქალაქეთა გაერთიანების მეშვეობით მოიპოვოთ ეს უფლება. Საერთოდ არ გაგვიგია კომუნიკაციების კომისიის ხმა, რომ მოქალაქეთა მომხარებელთა უფლებები კომუნიკაციის ძალიან სერიოზულად იზღუდება, როდესაც აი ამ ფორმით ახორციელებენ pressings tu am stat comunicațiile zonului comisia ის ადგილია რომელმაც გლობალური უნდა დაიცვას აუცილებლად უნდა დაიცვას და ძალიან კარგი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ ისინი გადადგამენ ამ ნაბიჯს და დაიწყებენ მომხმარებელთა უფლებების დაცვას ერთი და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნება და ანებონ თავი იმაზე ფიქრს რომ მოძებნონ ის ქვეყნები დემოკრატიულ სივრცეში სადაც თუმე მასშტაბის პრინციპი არ არის და ასეთ ქვეყანას ევროსაბჭოს ზონაში ვერ იპოვიან შეერთებულ შტატებში მე მგონი თვითონაც კარგად დარწმუნდებული ეს ნორმა უკვე მოქმედებს როგორც საკანონმდებლო აქტი და რა თქმა უნდა ევროპაში არის ერთი ქვეყანა რომელსაც არ ჭირდება მასკერი თუმცა ისიც კი არ დაძდევს თეფშებს ხო ბელარუსი ის უბრალოდ იქ არ არის სხვა ტელევიზია გარდა ლუკაშენკოს ტელევიზიისა და ამიტომაც არ ხდება იქ აუცილებლობა და ამიტომაც არ არის ევროსაბჭოს ზონაში და ევროპის სივრცეში ბელარუსის ადგილი და დაანებონ იმასაც თავი რომ დაიწყონ ახალი მეთოდოლოგიების მოძიება რომ შეიძლება აი იმ კანონმდებლობის ალტერნატიული კანონმდებლობა შექმნა რომელიც დღეს არის პარლამენტში შეტანილი ეს კანონმდებლობა არის მრავალ ექსპერტიზა გავლილი საკმაოდ დასაბუთებული და საკმაოდ არგუმენტირებული იმისათვის რომ ქვეყანაში კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგათ წინ დემოკრატიულობისკენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ არ უნდა ეს ხელისუფლებას მაშინ გამოვიდეს და ღია თქვას ამბობს მე მგონი არაბობს აი ეს არის ყველა საინტერესო ინტერნეტის გაკონტროლება ტელევიზიის გაკონტროლება არამბობს და ამიტომ ჩვენ მას ვიაზროთ ხო ეს კანონია წინააღმდეგება დემოკრატიულობას აი ეს უნდა იყოს ძალიან წალგამყოფი მომენტები იმიტომ რომ დემოკრატიის ხაზი წითელი ხაზი ეს არის მედიის თავისუფლება ბიზნესის თავისუფლება სასამართლოს თავისუფლება თუ აქ არ არის თავისუფლების მაღალი ხარისხი მაშინ თამაშია უკვე სიტყვების დემოკრატიულობა და ამ სიტყვების თამაშით მაგალითად ჩვენი დასავლელი პარტნიორები ძალიან კარგად ხვდებიან და აიჯერებენ და ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენი მოქალაქეებიც ამას არ დაიჯერებენ როგორც თავდება და ამიტომ ახლა უკვე აღარ გავაგზავნებ მაგრამ რა ზეა საუბარი როდესაც ვთქვათ რა ხდება რეგიონებში ჟურნალისტებთან დაკავშირებით არაერთხელ განგვიხილავს იმ ამავე სტუდიაში თქვა განცხადებების გაკეთებულა რა ხდება იმასთან დაკავშირებით ჟურნალისტები ალტერნატიულ ინფორმაციას თავაზობენ ის რასაც აჩვენებთ თქვა იგივე ეს ეგრეთ წოდებული ფედერალური თუ ნაციონალური არხები პრეზიდენტის სეირნობას როგორ თბილისის მერს როგორ აქვს დაყენებული მიკროფონი დაახლოებით ისეთი როგორც მე მიკეთია სტუდიაში და ეს იცვლება რომ მოსახლეობასთან ეს შემთხვევით მივიდა და შემთხვევით გადაიღეს ანუ ეს ხო პირდაპირ პირდაპირი პროპაგანდაზე გადავედით და ხა უკვე მე მგონი აზრი აღარ აქვს მაგის განხილვაზე. როგორც ავიყვანოთ მაგალითად მოხუცებული ქალბატონებსაც აქვს თვალის პრობლემა, რომელიც აუცილებლად ჭირდება და აი თვითონ ქუჩაში რომ შეხვდება და ეს ყველაფერი 4 კამერით რო არის გადაღებული, მე მგონი ამას უკვე ყველა ხვდება, ხო, რომ შემთხვევითი შეხვედრები 4 კამერა სტუდიაში არ მუშაობს ახლა ამ შემთხვევაში სულ 3 კამერა დგას და ხა 4 კამერა უცებ შუა ქუჩაში სადღაც ხარფუხში არის წარმოუდგენელი. არა, ყარელში ვენახში პრეზიდენტი როგორია? ნუ ყარელში გასაგებია. კარგი, ო წინ
მეორე ბლოკი მაინც რაღაც პესიმისტურ ნოტაზე დამთავრდა, იმიტომ რომ სასამართლოს არ ჯიროდა და საზოგადოების მიმართ მოწოდები და ოპტიმისტურ ნოტაზე დავამთავრეთ მომდი ჩვენ. კი, აუ. ყველაფერი გამო, ბა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოვიდეს. გამოვიდეს. ძალიან დიდი მადლობა ზვიად ქორიძე, მაგდა პოპიაშვილი, ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოვიდეს და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომელსაც ამწუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ. იმედია. Sustavate-me, trebuie să ne